დღეს საქართველოს სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი თელავის ეგრეთ წოდებულ სამხედრო ქალაქის მოსახლეობას შეხვდა. მისი განმარტებით აღნიშნულ ტერიტორიაზე არსებული მიწის ნაკვეთები თავდაცვის სამინისტროს საკუთრებაშია. თუმცა იგივე ტერიტორიაზე არსებული შენობები კერძო პირებს აქვთ დაკანონებული, რაც გაურკვევლობას იწვევს და რის გამოც ადგილობრივ მოსახლეობას გაუსაძლის პირობებში უწევს ცხოვრება. მან ყველა შესაბამის უწყებას მოუწოდა, რომ სათანადო ყურადღება გაამახვილონ აღნიშნულ საკითხებს და განაცხადა, რომ სახალხო დამცველი მისი მანდატის ფარგლებში აქტიურად ჩაერთვება ამ პრობლემების ეტაპობრივად მოგვარების პროცესში. ლევან იოსელიანმა აღნიშნულ ტერიტორიაზე ავტოფარეხში უმძიმეს პირობებში მცხოვრები 82 წლის მარტოხელა ქალბატონიც მოინახულა. ყველა ერთად ვნახეთ, რა მძიმე მდგომარეობა არის ამ დასახლებაში, ეგრეთ წოდებულ სამხედრო დასახლებაში, სადაც მოქალაქეებს ერთის მხრივ დაკანონებული აქვთ ბინები, მაგრამ მეორეს მხრივ მიწა არის თავდაცვის სამინისტროს საკუთრება და ეს რაღაცა გაუგებრობა მუნიციპალიტეტს და სამინისტროს შორის იძლევა ამ შედეგს, რომ მოუწესრიგებელი აბსოლუტურად ყველაფერი აქ. გზიდან დაწყებული, კანალიზაციით დამთავრებული, აბსოლუტურად ყველაფერი მოუწესრიგებელია და ადამიანს უწევთ გამკლავება ძალიან რთულ პირობებთან. ნახეთ მოქალაქე, რომელიც საერთოდ აგერ გარაჟში ცხოვრობს. ამიტომ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა, შევესწრებით, რომ ყველა შესაძლებლის უწყებასთან მოახდინოთ კოორდინაცია და ამ ადამიანების პრობლემა რაღაცნაირად მოგვარდეს. პირველ რიგში უნდა შეიქმნას ამხანაგობი, რომელსაც ისინი ვერ ქმნიან ისო მიწის გამო, იმიტომ რომ მიწა არ არის ადგილობრივი თვითმმართველობის საკუთრება და შესაბამისად ვერ იღებენ იმ სერვისებს, რა სერვისის უნდა მიიღოს ამხანაგობა მუნიციპალიტეტისგან. ამიტომ ეს რაღაცა ესეთი მოჯადოებული წრესავით არის, სადაც საბოლოო ჯამში უწყებები ერთმანეთს რაღაცებს აბრალებენ, მაგრამ ადამიანები არიან დარჩენილი ყურადღების გარეშე და აი ესეთ გაუსაძლებელ პირობებში უწევთ ცხოვრება. მე მოუწოდებ ყველა შესაბამის უწყებას, რომ მიაქციონ ყურადღება ამ დასახლებას და ჩვენი მანდატის ფარგლებში, რა თქმა უნდა, შევესწრებით, რომ მათი ყურადღებას მოვიპყროთ ამ დასახლებისგან და შესაბამისად ჩვენ გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ეს პრობლემები ეტაპობრივად გადაიჭრას.